Mogesalmebit, me jurnalist Itamuna Uchidzevar, da eterșia samhratis caripjas, olgureuli gadacema, iris accenti. Ahalcihis, ciheze, reorganizații, ședegat, șvidi, samsahuriden, hutidatoves. Aseve gaukmes, șvidi, stati, da sahci, ekusi, tanam șromeli gaușes. Samsahuriden gatavi suplebuli, tanam șromlebis, nazilisa samartlos, zalit, civil sapirepsta, samsahuri dabrune bazithos. Matit kmit, mat samsahurebi, daumsahureblat dat ovebines, realurat samsahurši dat oves, gamoutstelik adrebi, sahšik i gamoutstelik gaușes. Ra iho ahalcihis ciheze reorganizații smizani, da ratom anris mihedut ciarcies, istanam șromlebi, romlepsat samsahuri dat ovebines, amis șesaheb, dres, ce nahalcihis cihis directorii, batoni, David, abet azegosa opreba, moge salmebit, batono dato, didi madlobarom hart, ce intan eirtat, dam zat hartu pasuhot imșek itueps, romlebit, da grovda am bolo erticuris, canma vlobașim. Tanam șromlebis, nazili, ațhadeps rom, sa samarsloșia pireps, avides, punebri. Am მიმართულებით გვაქვს შეკითხვები, თუმცა ცოტა თავიდან მინდა დავიწყოთ, რეალურად იყო 7 სამსახური, ჯამში იყო უფრო 6 და 1 არც ვიცი შეიძლება თუ არა ვუწოდოთ სამსახური. Მოდი ჯერ აგვიხსენით, რის მიხედვით გააერთიანეთ სამსახურები და რითი ხელმძღვანელეთ ამის თან დაკავშირებით. Პირველ რიგში მოდი დავიწყოთ აქედან. ახალციხის ფუნქცია რა არის? დიახ, როგორც აიპის. Ჩვენი ფუნქცია არის მოლა შენახვა პატრონობა ციხის, ასევე პოპულარიზაცია და განვითარება. გამომდინარე აქედან ხელმძღვანელი სწორედ აქედან, რომ მოლა შენახვა პატრონობას ესაჭიროება ტექნიკური მიმართულებით სამსახური, პოპულარიზაცია განვითარება ტურიზმის მიმართულებით სამსახური. აქ ჩვენ გვქონდა ესეთი შემთხვევა. Ორი სამსახური იყო, სამეურნეო სამსახური, დასუფთავება, წყალმომარაგება, გამწვანების სამსახური ტექნიკური მიმართულებით. Ხოლო ტურიზმის სამსახური და საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური იყო ტურიზმის განვითარების მიმართულებით. Ამიტომ მე ჩემი ამ ერთწლიანი მოღვაწეობის პერიოდში დაკვირვებიდან გამომდინარე ჩავთვალე საჭიროდ, რომ ამ სამსახურების გაერთიანება ბევრად უფრო კარგი იქნებოდა და გამოადგებოდა თვითონ ციხეს, როგორც მუშაობის სპეციფიკიდან გამომდინარე. Უფრო გამართულად იმუშავებდა ეს სამსახურები. Ამიტომ ჩვენ გავაერთიანეთ სამეურნეო სამსახური დასუფთავება, გამწვანებასთან და წყალმომარაგებასთან და შევქმნით მატერიალურ-ტექნიკური უზრუნველყოფის სამსახური, რომელსაც ეყოლება ერთი უფროსი, ორი ნაცვლად. Და როდესაც ახლა ადამიანებს დავალებას მისცემ, იქ კომუნიკაცია ორ სამსახურის უფროს შორის უფრო დროში იწელება, იქ ვიღაცას განცდა აქვს, რომ მე ვარ გამწვანების სპეციალისტი და ეს საქმე რატომ უნდა გავაგე თუ დავუშვათ სამეურნეო სამსახურის საქმე და პირიქით. Ამიტომ ერთ სამსახურის უფროსი იქნება, ყველანი იქნებიან სპეციალისტები ამ სამსახურის და სამსახურის უფროსი როგორ ჩათვლის საჭიროდ იმ დავალებას მისცემს და თვითონ მათგანი გააკეთებს იმ საქმეს, რასაც დავალებენ. Იგივე შემიძლია ვთქვა მეორე მიმართულებით, რასაც პოპულარიზაცია და განვითარება ჰქვია. Თითქმის მსგავსი ფუნქციები ჰქონდა ორივე სამსახურს, როგორც საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურს, ისე ტურიზმის. Ორივეს ფუნქცია იყო ტურ კომპანიებთან მუშაობა, უცხოურ კომპანიებთან მუშაობა, მოსულ ტურისტებთან მუშაობა, იქ ბუკლეტების შედგენა და მსგავსი თემები. Ამიტომ უკეთესი ვარიანტი იქნება, თუ ეს ორი სამსახური გაერთიანებული იქნება და ჩვენ ესეც გავაკეთეთ და დარწმუნებული ვარ, ბევრად ეფექტურად იმუშავებთ და ციხის საქმეს ბევრად წარადგება წინ. დიახ, საინტერესო ის არის, რომ აი მაგალითად 2012 წლიდან დღემდე, ანუ ვგულისხმობ ამ შემთხვევაში 2018 წლის ჩათვლით, რადგან 2019 ფაქტობრივად ახალი დაწყებულია და ჯერ ტურისტების შემოსულასთან დაკავშირებით, ანუ პროგნოზი გაგვიჭირდება, იმედია რომ მეტი შემოვა გასულ წელს დაშარებით, მაგრამ მაინც 2012 წელს თუ იყო 93,000 სამდე დაახლოებით ტურისტების რაოდენობა, 2018 წელს დაახლოებით 150,000 ტურისტი მიიღო ციხემ. შესაბამისად ტურისტების რაოდენობის მატებისა იზრდება ციხის შემოსავლებიც. დაახლოებით მილიონი ლარი მიიღო 2018 წელს შემოსავალი ციხემ, ნუ და ნაწილი ობიექტების გაქირავებითაც. რაც უფრო იზრდება ტურისტების რაოდენობა, ბატონო დათო, მით უფრო მეტი თანამშრომელი არ არის საჭირო ციხეზე? გეტყვით ახლა? Აქ ძირითადად ადამიანების განაწყვეტა გამოიწვია ამ 7 ადამიანის უფროსო 7 შტატის შემცირება. Მე მინდა პირდაპირ გითხრათ, რომ ჩვენ ფაქტიურად სეზონი და არასეზონი ვართ ციხეზე. Სეზონზე რა თქმა უნდა ხელშეკრულებით კიდევ აკვავს დამატებით თანამშრომლები, ხოლო როცა სეზონი მთავრდება, ხელშეკრულები ადამიანები ვინც არიან, მათ უწყდებათ ეს ხელშეკრულება და ისვენებენ გარკვეული პერიოდი. Сказав, что შემთხვევა ქონდა დეკემბრის ბოლოს, ჩვენ ხუთ თანამშრომელს, რომელიც ჩემი დირექტორობის პერიოდში მაისში ავიყვანეთ, დეკემბერში შეუწყეთ ამოჩვეულებრივად ხელშეკრულება. გამომდინარე აქედან, ეს რეორგანიზაცია რომ მოხდა, იმ ადამიანებს, ვინც ჩემთან შემოვიდა და მსგავსი შეკითხვა ქონდათ, რომ
rapidielit mat, emat ganumarte da utkhari rom maisis tveshi rodesas ukve aktivur sezonze dakvchirdeba tanamshonobis kidev damatebit aqonades autselebrat ese ikneba am adamianeb chovlebro davabrunot ise samsakhurshi problema ar ikneba kholod rat shekhba ekhla gidebis temas ekskursiam zgolobi ese rotkvat მათ ყავჩენ ახლა 13 თანამშრომელი და დაახლოებით ალბათ 4-5 ადამიანს კიდე დავამატებთ სეზონზე. დიახ, ანუ შეგვიძლია ვთქვა, რომ რეალურად ისა თანამშრომლები, რომლებიც გათავისუფლდნენ, მათთან ხელშეკრულებები გაფორმდება სეზონზე. ვისაც სურვილი იქნება ამ ადამიანები და ვინც ავიდნენ, ახლა ჩემთან ვინ შემოვიდა და ქონდა საუბარი. დიახ, მაგალითად, მაგრამ აი მაგალითისთვის რომ წარმოვიდგინოთ, რეზო გიქოშვილი, რომელიც გამწვანებაში იყო, შესაძლოა როდესაც სეზონი იქნება, მისი ამიმართულებით ციხეზე მეტი მე იყოს და გაფორმდეს მასთან ხელშეკრულება, მაგრამ ქალბატონი მაია ბოდიშით გვარს თუ შემახსენებთ საქმე მამულაშვილი მაისურაძე. დიახ, მაისურაძე, რომელიც იყო საქმეთა მმართველი, მასთან რა შემთხვევაში შეიძლება გაფორმდეს? ერთადერთი შემთხვევა ეგ აგვდაქვს, როცა მაიას ხელშეკრულებას ვერ გაუფორმეთ. გამომდინარე იქიდან, რომ საქმეთა მმართველისა და იურისტის შტატი გაერთიანდა მთლიანად, ორი ადამიანის ფუნქცია შეასრულებს ერთი ადამიანი, რომელიც იქნება ადმინისტრაციული სამსახურის უფროსი. და ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული გამომდინარე იქიდან, რომ ციხეს არ აქვს იმდენი დატვირთვა, მე რასაც უყურებდი ხა ჩემი თვალთახედვით, რომ ან იურისტ კონეს მეტად რაღაც დატვირთული ფუნქციები და ვერ შეძლოს ერთმა ადამიანმა ამ ფუნქციების შესრულება. გამომდინარე აქედან შევათავსეთ ეს ორი სამსახური ერთმანეთთან და ერთი ადამიანი თავისუფლად შეძლებს. ქალბატონი მაიას, ესე ვთქვათ, არგუმენტი ის იყო, რაზეც ნაწილობრივ ვისაუბრეთ ჩემს წინაშე კითხვაში, რომ როცა ციხეს ყავს რეალურად უფრო მეტი თანამშრომელი, ბოდიშით უფრო მეტი ვიზიტორი და დამთვალიერებელი, არ სჭირდება მას დაუშვათ ცალკე იურისტი და საქმეთა მწარმოებელი, ანუ არ არის რეალურად ამის საჭიროება, ბატონო დათო. მოდი ესე ვთქვათ, ვიზიტორები რაოდენობა არანაირად არ აისახება კონკრეტულ ამ ორ სამსახურზე. დიახ. ამ ორი სამსახურის ფუნქცია რა არის? დოკუმენტებთან მუშაობა და თუ იურიდიული რამე პრობლემები იქნება იმ საკითხებთან მუშაობა, ძირითადად დოკუმენტაციასთან და ორივე სამსახურს შეხება. გამომდინარე აქედან, ხა ტურისტი რამდენი შემამოს არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. რა ნამდვილად თავიც ქალბატონ მაიას ჩემთან აგმართულებთ შეკითხვა არ დაუსვია და ვერ ვხვდები რა კავშირშია ტურისტების რაოდენობა ამ ორ სამსახურთან. დიახ, კიდევ ერთი, რაზეც გათავისუფლებული თანამშრომლები საუბრობენ, აქცენტს აკეთებენ ჯუნა კიპაროიძეზე. მე მინდა რატომ გამოვარჩიეს, ანუ სმენელ სანმაყურებელს არ მინდა გაუშინდეს ის, რომ კონკრეტულად ამ თანამშრომელს რამეს ვერჩით, მაგრამ უბრალოდ მათი მხრიდან დაისვა შეკითხვა და ეს შეკითხვა მინდა გავაშღერო. ამბობენ, რომ როდესაც ადმინისტრაციული სამსახურის უფროსად დაინიშნა ჯუნა კიპაროიძე, ამ შემთხვევაში რეალურად ადმინისტრაციამ გააკეთა არჩევანი შედარებით ახალ გამოუცდელ კადრზე და გამოცდილი კადრი, იგივე მაია, სახლში გაუშვა და როგორც ისინი ამბობენ, ჯუნა არის დანიშნული 5 თვის, მუშაობს 5 თვის განმავლობაში. დიახ, თუმცა მაია მუშაობდა ციხის გახსნის დღიდან და ასევე იურისტი, რომელმაც რეორგანიზაციამდე დატოვა ციხე, მარინეც. დიახ, გოგოლაძეც. ანუ რატომ გაკეთდა ამ შემთხვევაში შედარებით ახალ თანამშრომელზე აქცენტი და ესე ვთქვათ, უფრო გამოცდილ კადრზე იყო ადმინისტრაციამ გადაწყვეტილება, რომ სახლში გაეშვა ის? ანუ აი ამ შემთხვევაში რის მიხედვით იხელმძღვანელეთ, ბატონო დავით? დიახ, ამ შემთხვევაში ძალიან მარტივია პასუხი. ჯუნა ორი თვე ასრულებს უკვე იურისტის მოვალეობას, რაც იურისტია ეს გოგონა, განათლებით იურისტია ბატონო, რაც ქალბატონი მარინე წავიდა სამსახურიდან. მანამდე ჩვეულებაში, როცა ქალბატონი მარინე გადიოდა, ჯუნას ეკისრებოდა იურისტის მოვალეობა და მინდა გითხრათ, რომ ბოლო გადაწყვეტილება იქნა მიღებული იქიდან, რომ ჩვენ სასამართლოში მოგხსენებათ გიჩილო კალიფსო თრიველმა, ეგრეთ წოდებული ბოიარდის თამაშების გადაღების ერთ-ერთმა ორგანიზატორმა. და ამ გოგონამ საკმაოდ კარგად გაართვა თავი, ბევრ ადამიანს ეგონა, რომ ამ პროცესს წავაგებდით, მაგრამ იმდენად კარგად მომემზადა პროცესი. რას გედავებოდათ ბოიარდის? გედავებოდა, რომ ნუ რაღაც სხვა კომპანიამა ჩაატარა თამაშები და თითქოს ჩვენ რაღაცა არასწორად მოვიქეცით, ახლა დეტალები ზუსტად არ მახსოვს. დიახ, მაგრამ ეს ადმინისტრაციული საქმე იყო, სამოქალაქო დავა იყო. დიახ, კი ბატონო, რა ვიცი, იმდენად კარგად გაართვა თავი პროცესის მოვიგე და ამიტომ მეჩავთვალე საჭიროდ, რომ ეს ადამიანი თავისუფლად შეძლებს ამ ფუნქციის შესრულებას. დიახ, ანუ ეს იყო მთავარი არგუმენტი, როცა თქვენ ფიქრობთ, იურისტი არა, ხო, არის საქმეთა მწარმოებელი, ეხლა იურისტის ფუნქციები, როცა თავსდება საქმეთა მმართველთან, ეხლა ხო უნდა იქონეს საკმაო გამოცდილება, ან თუნდაც დიპლომატიური უნდა იქონეს, ხო, ამ მმართველებით.
Amitu ikna sherchheuli kharbatoni juna meti araferi arsebs. Anu amitu ikna sherchheuli kvali yuridiuli kvalifikatsiis mkhone kadri romelits iqo shedarebit ase vtkvat akhali tanamshromeli vidre kalbatoni maia, kho? Maia getankhvebit gaxnis gedanmushaobs juna shedarebt akhali mosule ki baton magash getankhvebit. Magram vinaidan yuristisa da sakveta martvelis shtatebi gaertienda. Maia ariqo yuristi da ფიქრობ რომ ვერ შეძლებდა იმ იურიდიული საკითხების მოგვარებას, რაც შეიძლება საჭიროება და ჯუნამ დაამტკიცა თავის საქმიანობით, რომ თავისუფლად გაარტო თავი, თუნდაც იმ პროცესებს, რომელიც ჩვენ სასამართლოში ქონდა და გამომდინარე აქედან იქნა მიღებული ეს გადაწყვეტილება. დიახ, ქალბატონმა ისინი დაკავშირებით ერთ შეკითხვასაც დავსვამდა, შემდგომ სხვა შეკითხვა, ესე ვთქვათ, გათავისუფლებულ თანამშრომლებთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ. ქალბატონი მაია აცხადებს, რომ ეს იყო გარკვეული თქვენი პირადი დამოკიდებულებიდან გამომდინარეც. ის ამბობდა, რომ ბოლო პერიოდში თქვენთან ჰქონდა ცოტა შეერთებით დაძაბული ურთიერთობა, მასთან კომუნიკაციასაც პირადად პირდაპირ ესე ვთქვათ რაღაცნაირად გაურბოდით, რეალურად იყო რაიმე ესე ვთქვათ თქვენ შორის მის კომუნიკაცია, რაიმე მსგავსი სამსახურში ბატონ დავით? სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ ამას. ახლა ისმენ ჩვენ თანამშრომლებიც, ალბათ ჩანაწერსაც ნახავენ და არანაირად არ შემცვლა მე ამ სიტყვების. მაიასთან კი არც ერთ თანამშრომელთან პირადი დაძაბული ურთიერთობა არასდროს არ მქონებია და ახლა გასაკვირია რატომ ამბობს ესეთ რამეს. დაძაბულობა რაში გამოიხედება, თუნდაც ეხომაც უნდა დააკონკრეტოს. დიახ, ის ალბათ ამ ყველაფერთან დაკავშირებით საკუთარ სარჩელში ისაუბრებს, ის დავას აპირებს სასამართლოში, ჩვენ ამ პროცესსაც მივყვებით ბოლომდე. საინტერესოა ბატონი კიდევ ერთი ხმაურიანი ამბავი, ესე ვთქვათ, ხმაური მოხვა ამ ამბავს ბატონი რეზოს მხრიდანაც, გიქოშული, რომელიც გამწვანების მიმართულებით მუშაობდა. ეს არის ადამიანი, რომელსაც ვაზი გააშენა მაგალითისთვის ახალციხის ციხეზე და ულიდა ვას. საინტერესოა, როდესაც აქაც ამ მიმართულებით კადრებს არჩევდით, დავუშვათ ქალბატონ მაიასთან დაკავშირებით თქვენი არგუმენტია, რომ შეიძლება კვალიფიკაცია იური, ესე ვთქვათ, უკაცრავად კვალიფიციურზე არ არის საუბარი, იურიდიული კვალიფიკაციის მქონე, დიახ, კადრი. აი ბატონ რეზოსთან დაკავშირებით, როდესაც წყვეტით ვინ რჩებოდა და ვინ მიდიოდა სახლში, აი აქრის მიხედვით ახლა მწვანელად, ანუ რა მეტი კვალიფიკაცია აქვს მას, ვინც დარჩა ამ სამსახურში და რატომ მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ ბატონ რეზოს დაეტოვებინა სამსახური? კი ბატონო, მაგაზე მიგახსენებთ, მე ხა სიტუაციით ვერ გავიხსენებ, თქვენ ჩვენი გადაცემის დასაწყისში ახსენეთ, რომ თანამშრომლები ვინ წავიდნენ, ამბობენ, რომ მათზე დაბალი კვალიფიკაცია, თქვენი თანამშრომლები დარჩნენ, გამოუცდელები დარჩნენ. შედარებით ახალი, დიახ, გამოუცდელები კადრები დატოვეს ციხეზე და გამოცდილები დაუშვეს სახლში. ბატონო, რეზოს შემთხვევაში რაც შეეხება, გიპასუხებთ, რომ სამსახურში, გამწვანების სამსახურში ჩვენ ამ ეტაპზე ყავდა 4 თანამშრომელი. სეზონზე კიდე ყავდა ხოლმე აყვანილ მეხუთე, რომელსაც დეკემბერში უზდა ხელშეკრულებით იმატებდით ხოლმე. კი, იმ ადამიანებს ისედაც ხელშეკრულებით აყვა სეზონზე. ამ 4 ადამიანიდან 4-ვე გახსნის დღიდან მუშაობს და ერთად მოდიან ამ სამსახურში. ვინაიდან ამ ორგანიზაციულმა ცვლილებებმა ჩვენ მიგვიყვანა იქამდე, რომ 2 ადამიანი უნდა დარჩენილიყო და 2 დროებით უნდა გაჩერებულიყო, ესე რომ ვთქვათ. ჩემი გადასახედიდან და მე რასაც უყურებდი, შრომის უნარიანობა გვინდა თუ აი როგორ თქვა, მე ნამდვილად ვერ ვიტყვი, რომ ის 2 ადამიანი რომელიც დარჩა, რამით ნაკლებია თუნდაც ბატონ რეზოზე, ან თუნდაც გიორგი თაბუნიძეზე? შესაძლოა ნაკლები არის, მაგრამ რაღაცით მეტი ხომ უნდა იყოს, რის გამოც თქვენ იხელთ, რის გამოც თქვენ ასე გადაწყვეტეთ? ხომ სახში წასვლა მოუწევდა. მაშინ იმასაც იგივე რო არგუმენტი მეყვანა, რა პასუხი გაგვიცა? რითი შევარჩიეთ ბატონ რეზო დაუშვათ დარჩენილიყო და ის რატო გაუშვით? ამიტომ ვინმე უნდა წასულიყო? ანუ ამ შემთხვევაში თანაბარი იყო კვალიფიკაციები, ბატონო დავით, შეგვიძლია ვთქვა? მოდი ასე ვთქვათ, კონკრეტულ პიროვნებებს და სახელთა გვარებს მე ნამდვილად არ ფიქრობდი აქ საუბარ და არც მიმაჩნია მიზნად შეწონილად, რომ ახლა დავუშვათ ვისაუბროთ, რატო გაუშვიეს, აი დავუშვათ რა დავინახე მასში უფრო მეტი სისუსტე ვიდრე მეორე პიროვნებაში. ერთადერთი რაც უფრო შემიძლია ახსნა და თქვა და შეკითხვა მეცხრე არხმას დამისვამე სატელეფონო საუბარში, რომ გიორგი თაბუნიძე შედარებით ახალგაზრდა პიროვნება იყო, რომელსაც უფრო შრომის უნარიანიც იყო და რატომ ხდა მისი გაშვება. ერთადერთი ამ შემთხვევაში შემიძლია ვთქვა, გიორგი თაბუნიძის პოზიცია შეგვახსენებთ უკაცრავად? გამწვანების სამსახურში იყო ჩაულებრად, მაგრამ სპეციალისტი მაგოთხეულში იყო ჩაულებრად. ერთადერთი მათ შემიძლია ვთქვა, რომ გიორგი საყვედური ქონდა მიღებული და ამიტომ ახლა ადამიანს, რომელსაც საყვედურია, ვერ დავტოვებდით და სხვას ვერ გაუშვებით. დანარჩენ შემთხვევაში ეს სამი ადამიანი ასაკითაც, შრომის უნარიანობითაც, კვალიფიკაციით თანაბარ პოზიციაზე იყო, ანუ ვინმე უნდა წასულიყო, ვინმე დარჩენილიყო. თუმცა საყვედური გაფრთხილება და ასე შემდეგ, ეს ის ესე თქვა, როგორც ბატონ რეზოს არ ქონებია საყვედური შენიშნა გაფრთხილება, ასევე შემიძლია იმ პიროვნებაზე ვთქვა და აქედან გამომდინარე. ხალხთან მაიას თუ ქონდა რაიმე საყვედურიან მითითება? არც ხალხთან მაიას არ ქონებია სხვათა შორის საყვედური მითითება.
Da, mat aștepta socialul cel și mat mier să văd cât moțone buli, gaziare buli, poste bide așa și amdec. Rășe gătiliat tot cât am asta îndată. Oșilă bide acoperă alt med ad verde a văzut să Băieți, ce au tu lehla magan, s-a debas mi-a vorbit, zic, politicul de unai, ce-i înfrida. Asta e gamodis. E gamodis, când e nat cu amidon, da, gamodis, hol, e gatiram, iar copila. Imitorul e la mașină de gunda copilul, ora perioci, an. E la perioci, are nari politicuri, uitare, vara, riciun, taro, rame. Da, vadim de zaruci, s-ați tkoinit inamorbedi, zaza tamara șuili, a hrțiele, dar organizație SCHZ, mașini misii argumenti, rom, unde ca tanabrebuli, o tanam șrom, lobis, halpasebi, magalda, cuela specialist, tanabari, halpasi, conoda, sam zahuri su proseps, tanabari, halpasi, conoda, da, se șemdec. Ai magalitis tu mașini, ora sot moțiulari, o mezove, bis halpasi, rom, lobis, Cerkide o gatene buliar aris procesin cihezi arin, ola tanam shromas astrabeni, albat tkuen icites da damit ahmebit. Sa interesua, tkuen vitit ro am reorganizacii shemdeg, cihis tanam shromlebis nazils, gaizarda txelpas de mati anas gaureba, gaizarda. Sa interesua mezovebis shromis anas gaureba ramdeni lari gaxta mas shemdeg. Asa eftotat ramdeni larit gaizarda, ak tasakme bulabis xelpas. Da, subtavi, sam sa hoci să gaizezi, da, hilpa sebi, hola, tanam șemi, ormuzati larit, muimata. Ormuzati larit, hola. Ormuzati larit, muimata. Da, subtavi, sam sa hoci, am itabzi, da, ricui, tot hasi larit, hilpa sebi. Magri, mi-am inda gitrata, e tu în axe netro, dilit, zalie nadre mudina, gibaton, magram, vina idan dilit, zalie nadre uci, tu musul, acuen, ma ce gavați, o ketip, da, șuatrit, im saate, zvasuenit, ușept sași, da, aseru rasatian, sam ușeau grafice, v-am ușeau ce au lebruat. Race, hebehla, Чем вере гаухтит дасуптавების სამსახურის თანამშრომლების ხელფას, იგივე თუნდაც ექსკურსია მსხოლების ტოლხებას ვერ გაუხდით. Тихо, რა, გიდების ხელფას ვერ შევადარებ, ბუნებრივია. Ამ გადასახედიდან ის განმავლობაში დაახლოებით 8 ჯერ მაინც ulis თითო გიდი, როცა ტურისტული სეზონი პიკშია. Ჩვენ შესაძლებლობებიდან გამომდინარე, მაქსიმალურად ვცდილობთ ყველას სამსახურის თანამშრომლის არ აქვს მნიშვნელობის დასუფთავების სამსახური იქნება თუ სამსახურის უფროსი იქნება. Გვინდა რომ მაქსიმალურად კომფორტულად იგზნოთ თავი და მაღალი ხელფასები გქონდეთ. Ჩვენ გქონდა მე და ბატონ ზაზას და იგივე მოადგილეებს მისას მერიაში საუბარი, ვფიქრობ და 100 ლარით მომატებას ხელფასისას, მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ ტურისტულ ნაკადზე ვარ დამოკიდებული რამდენი ადამიანი შემოვა, ცოტა მაინც სიფრთხილე გამოვიჩინეთ ამ ეტაპზე, რომ 50 ლარით მოვამატეთ და დავაკვირდებით, თუ ნაკადი ისე ვიქნება და ვარდნა არ იქნება რაოდენობის დამერწმუნა ყველა ჩემი თანამშრომელი მომავალში ხელფასები კიდევ გაიმზრდება. Ეხლა თუმცა რაც არსებობს, ხე ყოველწელს ემატება ტურისტების რაოდენობა საბედნიეროდ. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ არ დაგავიცდეთ თლიანად ორიენტაცია გვაქვს უკვე აღებული იქითკენ, რომ სუბსიდიის მიღება აღარ გვინდა მერიისგან.
ჩვენ ვცდილობთ უკვე გადავიდეთ. ეს იყო ჩემი შემდგომი შეკითხვა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ გადავიდეთ უკვე ჩვენ თვითაფინანსებაზე. ჩვენი შემოსავლები დიარსებოს ახალციხის ციხე. მაგრამ იმიტომ მერიას ჯერ ისედა ძალიან ბევრი პრობლემები აქვს და 1000 ინფრასტრუქტურა. 200,000 ლარს იღებს 2019 წელს სუბსიდიას. 800,000 და შესაძლებელია სუბსიდია აღარ შეგაჩერდეს. Ეს შენარჩუნდება, ბატონო დავით, აი ის რაოდენობა რაც იყო თუნდაც 2018 წელს. Შეგვიძლია ვთქვათ, რომ ციხე სუბსიდიაზე აღარ იქნება. იქნება ეს შესაძლებელი რეალურად, რომ თვითკმარი იქნება უკვე. დიდი ალბათობით კი. Უბრალოდ ჩვენ ახლა გვჭირდება რა. Მე როდესაც დავინიშნე წინა წელს, ჩვენი მთლიანი ყურადღება გადატანილი იყო ინფრასტრუქტურის მოწყობაზე. Საკმაოდ დაზიანებული იყო. Საკმაოდ ბევრი მასალა გვეწერა ჩვენც რომ დაზიანებული იყო ჭერი, კედელი, ჩამოინგრა კიდეც თანხების ძალიან დიდი ნაწილი მაიტენ იყო მიმართული. Მადლობა ჩვენს მერიას რომ ახლა სრულდება უკვე თვითბოლოს ის ინფრასტრუქტურული პროექტი რომელიც მიმდინარეობს შელესვა კედლების რომელიც ჩამორეცხილი იყო. Რატომ მადლობა მერიას? იმიტომ რომ ხარში დაგვიდგა და განახორციელა ეს პროექტი ციხეზე, რომ მარტო ჩვენი სახსრებით შეუძლებელი იყო ყველაფერი ამის გაკეთება. დიახ, იმიტომ რომ თქვენი სახსრები ახლა ბიუჯეტში მიდის, არ არის ასე? Tu ți-ai albat, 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 tu ți ესე რომ ვთქვათ, ქალბატონ ეკასთან მოლაპარაკებები გვაქვს სამხედრო ადმინისტრაციის. ეკაურჯონიკიძესთან. ეკაურჯონიკიძესთან, სამხედრო ადმინისტრაცია საკმაოდ გვეხმარება ჩვენ, რომ ჩვენ გვაქვს ჩაფიქრებული ეხლა რომ ტურიზმის სამსახურის სპეციალისტები გადავამზადოთ, ისევე როგორც გიდები. Გვინდა რომ ტრენინგები ჩაუტაროთ, რომ პიარის კუთხით ყავდეს საკმაოდ კარგად მომზადებული სპეციალისტები. Იმიტომ რომ ბოდიში თქვენ ამას ხომ არ საუბრობთ იმ ახალ IP-სთან კავშირში, რომლის გასაცნობი არა, ამას კონკრეტულად ჩვენთან არა, ეს კონკრეტულად ჩვენთან მიმართებაში გასაცხელავ. კი ბატონო, მაიც დავაზუსტოთ, იმიტომ რომ ვიცით რომ იმ ახალ IP უნდა იფუნქციონირდეს ციხის ტერიტორიაზე, როგორც ქალბატონი მაიკამ დაახლოებით 2 კვირისი ნავსტუდიაში განაცხადა. კი, საკმაოდ აქტიურად არიან ჩართულები სამხედრო ადმინისტრაციის თანამშრომლები, გუბერნატორის ხელმძღვანელობით, რა თქმა უნდა. Am proiecte regionale IP იქნება რომელიც ჩვენთან გასთავსდება ციხეზე. Რას მოუტანს ეს ცოტა კი გადავუხვიეთ ჩვენ თემას, მაგრამ რას მოუტანს რეალურად ის რომ თუნდაც ტერიტორიულად ეს IP იქნება ციხის ტერიტორიაზე, ბატონო დავით? მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ტურისტები ფაქტობრივად ციხეზე მოდიან ჩვენთან. ჩვენც ახალციხის ციხის მიზანიც არის ამიმართულებით მუშაობა და თანხმედრაში ერთმანეთთან ახლოს ვიქნები და ყოველდღიური ურთიერთობა გვექნება და ერთობლივად ვიმუშაოთ ყველა პროექტებზე, რაც მარტო ახალციხის ციხეს კი არა, მთლიანად სამცხე-ჯავახეთს განავითარებს ამიმართულებით. დიახ და ტურიზმის მიმართულებით გაძლიერებაზე ვსაუბრობთ, ტრენინგების ჩატარებაზე. ბატონო, იგეგმება ტრენინგების ჩატარება და ამ პროექტში ჩვენ გვინდა ჩავსო ჩვენი თანამშრომლების, როგორც სპეციალისტები, ისე გიდებიც. აუცილებელია გადამზადება, ძირითადად უფრო ექსკურსიად მსვლელები გვინდა გადავამზადოთ აი თვითონ ტურისტებთან ურთიერთობის მიმართულებით, რომ უფრო კომფორტულად მოიმსახურონ და ტურისტები კმაყოფილები წავიდნენ ჩვენი ციხიდან. ასევე პიარის მიმართულებით გვინდა აქტიური მუშაობა. ჩვენ ახლა ამ ეტაპზე კი გვაქვს ვებგვერდიცა გვაქვს, ფეისბუქ გვერდიცა გვაქვს, გარკვეული მიმართულებით მუშაობთ, მაგრამ გვაკლია რაღაც. და მიმართულებით აუცილებელია გადამზადება თანამშრომლების და ანუ არსებულ კადრებს გადავამზადებთ და არ არის საუბარი ახალი თანამშრომლების მიღებაზე იმ ფონზე, როდესაც არსებულ კადრებზე საუბარი, არანაირი ახალი თანამშრომლები. Diah mat განამზადებას გეგმავთ. Საბოლოოდ არ დამსრულებია, ბოდიში მოგიხდით, ჩვენ ამიმართულებით საკმაოდ აქტიურად მუშაობთ და მინდა გითხრათ, რომ ესე იგი 26-29 მარტის ჩათვლით უკრაინაში იყვნენ წასვლები ჩვენი ორი თანამშრომელი, მერის თანამშრომელი. ქალბატონი მაია, ხო? ქითარიშვილი. ქალბატონი მაია ქითარიშვილი იყო წასვლი და განცა გოგოლაძე ტურიზმის სამსახურის უფროსი. Მერის წარმომადგენლებს ერთად ვიზამდებოდნენ უკრაინაში. Turistul იყო, გამოფენა იყო, ინფოტური ჩატარდა, ესე რომ ვთქვა, ძალიან დიდი მასშტაბის და საკმაოდ აქტიურად გამოვიდა ჩვენი რაიონიც. Ამან თავის შედეგი გამოიღო, მე ახლა მომლენებს რომ შეგვიძლია რა იმას შედეგზე ვისაუბროთ. ცოტა დავასწრებ, თუ არ ვწდები აი ციფრები, აი რიცხვებში არ მინდა ახლა რაღაცა შევსე, 17 რიცხვი ახლა აპრილში.
ჩვენ და ჩამოგვწონდები ან უკვე იქ მონაწილე ინფოტურის წარმომადგენლები დაახლოებით ალბათ 14 კომპანია და აქ იქნება ჩვენთან ციხეზე შეხვედრა იქ რა თქმა უნდა ჩვენი მერიაც იქნება გუბერნიაც იქნება და ამან უკვე თავის შედეგი გამოიღო Așa că nu știu cât de mult am văzut. Să ne întoarcem și să urmărim turiștii. Și în acest moment, Tbilisi, Impotori Marteva, Expo Georgias Parlepsi, Ikmivikot Munaci Leobazda, Tuarstebi, Atima Isistui Sarisukui, Dagegmil, Batumšiki, Mzgausi, Turistoli Kamopina, Daikas Savni, Čuveni Tanamšinov, Ikas Mikai Munaci Leobaz. Așa că nu reclamă, nu bismi Martulebi, tu imuși avut activ, ratro. Ai, ciche, sota upro, Tuarsacino Gahtes, საქართველოს მასშტაბის თუნდაც. Ერთ-ერთი ვერსია ჩვენ განვიხილავთ თბილისში, მაგალითად, ავტობუსი შეფუთვა გვინდა ციხის რეკლამით, ესე ვთქვათ, ციხის ფოტოთი, რომელიც იმოძრავებს თბილისში, სადაც მომრავი ტურისტი დადის და ბევრს რამდენადაც მე ინფორმაცია მაქვს, არც კი იცის, რომ ახალ ციხის ციხე. Ამიტომ ის თვალში როდესაც მოხდება, რა თქმა უნდა, დაინტერესდება და კიდე ეგეც ერთგვარი რეკლამა იქნება ჩვენი ციხის. Დიახ, ეს ყველაფერი ძალიან კარგია და ისევ რეორგანიზაციის საკითხს რომ მივუბრუნდეთ, ძირითადად რა იყო ამ რეორგანიზაციის მთავარი, ესე ვთქვათ, მიზანი, ბატონო დავით, ანუ რა შედეგს ელოდებით, აი რა ორიენტირი რაზე გქონდათ, როდესაც ამ რეორგანიზაციას ახორციელებით და მოკლედ გაახორციელეთ, ანუ რაზე ელოდებით ამ რეორგანიზაციიდან, რა უნდა იყოს მთავარი შედეგი? Როგორც საუბრის დასაწყისში გითხარით, ახლაც იგივეს გავიმეორებ. ფაქტიურად ჩვენ ორი მიმართულებით უნდა მივაქციოთ ყურადღება ციხეს. შევინახოთ, მოუაროთ იმ ინფრასტრუქტურას, რომელიც გაგვაჩნია და ტურისტული მიმართულებით, რომ განვითაროთ, პოპულარიზაცია გაუწიოთ ჩვენ ციხეს. ამიტომ იყო ზუსტად ამ 4 სამსახურიდან ორის დატოვება, რომ თითოეულმა სამსახურმა აი ესე როგორ ვთქვა, ცოტა უხეშად ერთმანეთის შემხედარე რო არისო, ერთი უფროსი იქნება ტურიზმის მიმართულებით და იმუშავებენ თავოღებლო ამ მიმართულებით, მეორე მიმართულებით იმუშავებენ ინფრასტრუქტურის მიმართულებით. აი ეს იყო მიზანი და დარწმუნებული ვარ, რომ ბევრად ეფექტური და გასწორებული სტრუქტურა გვექნება ციხეზე. დიახ, ჩვენი გადაცემის რო ფაქტობრივად ამოიწეროს, სულ ბოლო შეკითხვას დაგისვამთ. თქვენ როგორც უკვე გაჟღერდა, მოგიწევთ სასამართლოს წინაშე წარსდგეთ, ჩვენება მისცეთ სასამართლოს. Მე მაინტერესებს თქვენი მოლოდინი. Dini, გასაგებია რომ ესე ვთქვათ, ჯუნამ მოიგო ერთი პროცესი, რომელიც ჰქონდა ციხესთან დავაში, მაგრამ სან ფრანცისკოს კარიბჭის არქივში ინახება არაერთი მასალა, სადაც ციხიდან წასული თანამშრომლები დაობენ სასამართლოში და შემდგომ იგებენ პროცესს. ასეთი ძალიან ბევრი შეგვიძლია გავიხსენოთ, თუმცა ახლა ამაზე საუბარს არ გავაგრძელებთ. Რა მოლოდინი გაქვთ თქვენ, ანუ რამდენად აქვთ შანსი იმის, რომ რეალურად სასამართლო მოთხოვნა დაუკმაყოფილოს თქვენ მსყოფილ თანამშრომლებს? Რომლებიც და უნდა დავასრულოთ ამით გადაცემა. Მაგაზე ძალიან მოკლედ გიპასუხებთ. Ყველა ადამიანს თავის უფლება აქვს სრულებით ვითანხმები მაგას შეუძლიათ გაასაჩივრონ სასამართლოში და უკვე მოსამართლის კომპეტენცია რამდენად გამართლებს ჩვენი არგუმენტები გვექნება იმ ადამიანებს თავიანთი არგუმენტები და მოსამართლე გამოვიდას განაჩენს რა თქმა უნდა და გადაწყვიტოს სიმართლის მხარეზეა. Მოსამართლის საუბარია ვერ ისაუბრებს. Თქვენი მოლოდინი როგორია? Მე ვფიქრობ, რომ ჩვენ გავიმარჯვებთ, არ იქნება პრობლემა. Თანამშრომლები მანამდე იყვნენ ინფორმირებული იმ შესახებ, რომ რეორგანიზაცია ორი თვით ადრე კიდე დეკემბერში გავაფრთხილეთ თანამშრომლებს, რომელიც ხელმოწერილი დაფიქსირებული. Დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ ახალ ციხის ციხეზე. Იმედს ვიტოვებთ, რომ უფრო მეტი ტურისტი ყოლება მიმდინარე წელს ახალციხის ციხეს და რომ ძალიან მალე სუბსიდია საერთოდ აღარ დაჭირდება ამ აიპის. Დიახ, როდესაც ახალციხის ციხე შეიქმნა და პირველად გაჟღერდა თუ რა რაოდენობის სახა უნდა გამოყოფილიყო ახალციხის ციხიდან, ჩვენ გვახსოვს ის საკრებულოს ხდომა, როგორი ხმაურიანი იყო. Ჩვენ მიუყვებით ბოლომდე ამ, ესე ვთქვათ, რეორგანიზაციას ცი შემდგომ განვითარებულ მოვლენებს. სასამართლოდანაც გავაშუქებთ ამბებს, ისე როგორც ყველა გახმაურებულ პროცესს ესწრება ხოლმე სამფრათის კარიბჭე. Შეგახსენებთ, რომ ახალციხის ციხის რეორგანიზაციის შესახებ საუბრობდით. Ჩვენი გადაცემის სტუმარი კი იყო ბატონი დავით ტაბატაძე. Კიდევ ერთხელ მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. Ნახვამდის. კარგი ბრძანდება.